Доброе утро, Харе Кришна. Рад вас приветствовать. Я справился с интернетом через планшет. Уже компьютер Telegram не берет, а там у меня ваша ссылка. Харе Кришна. Планшеты дальше вести интернет ვერ შემოვდიოდი სხვანაირად. Поэтому я с радостью, действительно с большой радостью констатирую факт, что Кришна Бог, и Он помогает. ამიტომაც დიდი სიხარულით კონსტატირებას ვახდენ იმ ფაქტისა, რომ კრიშნა კეთილია და ის გვეხმარება. Я нахожусь сейчас в туре, и есть такое место, Бугу-Руслан называется. И вот, да. ახლა ტურში ვიმყოფები არის ადგილი, რომელსაც ბულგურუსტანი ქვია. Я очень благодарен за то, что вы снисходительны ко мне и долгое время ждете эфира. ძალიან მადლიერი ვარ, რომ ასე მოთმინებით დიდხანს ელოდით ეთერს. У нас, как у джиев, которые решили, что духовная практика – это нормально, у нас есть шанс сегодня Кришну порадовать тем, что мы проникнемся настроением Шримад-Бхагавата. ჩვენ ჯივებს, რომლებსაც გადავწყვეტეთ, რომ სულიერი პრაქტიკა ნორმალურია, გვაქვს შანსი, რომ დღეს შრიმად-ბჰაგავატამში ჩავეფლოთ. Это Бхагавата Пурана сияет словно солнце, и она взошла сразу после того, как Господь Кришна, вместе с ним религия, знания и прочее, удалился в свою обитель. ეს ბჰაგავატა პურანა მზესავით ანათებს და ის ამოვიდა მას შემდეგ, რაც უფალი კრიშნა რელიგიასთან, სოდნასთან და სხვა დანარჩენთან ერთად თავის სამყოფალში წავიდა. Эта Пурана принесет свет людям, утратившим способность видеть в непроглядной тьме невежества века Кали. ეს პურანა მოუტანს სინათლეს ადამიანებს, რომლებმაც დაკარგეს ხედვის უნარი კალის ეპოქის უკუნით ზღუდიათში. Шрила Санатана Госвами говорит, обращаясь к Шримад-Бхагаватам: «О Шримад-Бхагаватам, я в почтении склоняюсь перед тобой». შრილა სანატანა გოსვამი შრიმად-ბჰაგავატამს ასე მიმართავს: ო შრიმად-ბჰაგავატამო, მე მოწიწებით ვიხრი ქეთს შენს წინაშე. Читая тебя, человек немедленно погружается в трансцендентное блаженство, поскольку твои слоги проливают нескончаемые потоки дождя чистой любви к Богу. შენი კითხვისას ადამიანი მაშინვე იძირება უდიდეს ღმერთის სიყვარულის ნეტარებაში, რადგან შენი მართლები ღმერთის сиყვარულის წვიმას ასხავს. Ты заслуживаешь вечного поклонения всех и каждого, ибо ты воплощение Господа Кришны. შენ იმსახურებ თითოეულის თაყვანისცემას, რადგან შენ უფალი კრიშნას გამოვლინება ხარ. О Шримад-Бхагаватам, о мой единственный друг. ო შრიმად-ბჰაგავატამო, ო ჩემო ერთადერთო მეგობარო. О мой спутник. ო ჩემო თანამგზავრო. О мой учитель. ო ჩემო მოძღვარო. О мое сокровище. ო ჩემო საგანძურო. О мой спаситель, о моя удача. ო ჩემო მხსნელო, ო ჩემო იღბალო. О мое блаженство. ო ჩემო ნეტარება. Я вновь и вновь в почтении склоняюсь перед тобой. მე კიდევ და კიდევ მოწიწებით ვიხრი ქეთს შენს წინაშე. О Шримад-Бхагаватам, о дарующий святость грешникам. ო შრიმად-ბჰაგავატამო, რომელიც სოდულებს სიწმინდეს აძლევ. О спаситель самых падших. ო ყველაზე დაცემულების მხსნელო.
Пожалуйста, никогда не покидай меня. ხო, ნურასდროს მიმატოვე. Пожалуйста, проявись в моем сердце и на моих устах, как песнь чистой любви к Кришне. ხო, გამოვლინდი ჩემს გულში და ჩემს ბაგეებში, როგორც კრიშნასადმი წმინდა სიყვარულის სიმღერა. Удивительное обращение к Шримад Бхагаватам как к личности. საოცარი მიმართვა Просто შრიმად поражает. ბაგავატამთან, როგორც პიროვნებისთვის და ეს საერთოდ უბრალოდ ძალიან გვაუცებს. Если вы хотите обнять Кришну, обнимите Шримад Бхагаватам. და თუ თქვენ კრიშნას ჩახუტება გსურთ, ჩაეხუტეთ შრიმად ბაგავატამს. Om Gyanatimirandhasya Gyananjana Shalakaya Chakshur Unmilitamina Tasmai Shri Gurave Namaha Shri Chaitanya Manopishtam Sthapitam Ena Bhutale Svayam Rupach Kadamahyam Dadati Svapadantikam Trinyadapi Sunichina Tarrapi Sahishna Аманина Манадена Киртания Сада Хари. Милостью духовного учителя немой может стать великим оратором, а хромой перейти через горы Гималая. სულიერი მოძღვრის წყალობით მუნჯი შეიძლება გახდეს დიდი ორატორი, ხოლო კოჭლი ჰიმალაის მთებს გადალახავს. Я очень рассчитываю на милость Шри Гуру, что сегодняшняя наша встреча будет милостивой к нам. მე დიდი იმედი მაქვს შრი გურუს წყალობით, რომ მევადელი შრიმად ბაგავატამი ჩვენთვის მოწყალე იქნება მწყალობელი. И сегодня мы получаем удивительные советы, которые могут нас приблизить очень сильно к Господу Вишну. და დღეს ჩვენ ვიღებთ საოცარ რჩევებს, რომლებმაც შეიძლება ძალიან დაგვაახლოვონ უფალ ვიშნუს. Речь идет про то, что Верховная Личность говорит, сейчас повествует Дити, она пытается сейчас нам рассказать, как необходимо заботиться о том, чтобы муж был доволен. ახლა დიტი ცდილობს მოგუყვეს როგორი აუცილებელია ვიზრუნოთ იმაზე, რომ ქმარი კმაყოფილი იყოს. И такая удивительная связь между удовлетворением супруга и исполнением желаний. ესეთი საოცარი კავშირია მეუღლის დაკმაყოფილებისა და სურვილების შესრულებას შორის. У нас сегодня 6-я песня, глава 19. И мы находим тексты 19 и 20. И дальше нам рекомендовали, сколько сможем до конца пройти. Ну, давайте посмотрим, насколько нас хватит. დღეს ჩვენ წავეკითხავთ მე-6 სიმღერის მე-19 თავის, მე-19 და მე-20 ლექსებს და შემდეგ რეკომენდაცია მოგწვევს, რომ რამდენსაც შევძლებთ ბოლომდე გავიდეთ და ვნახოთ რამდენს შევძლებთ. Okay. Om Namo Bhagavate Vasudevaya. Om Namo Bhagavate Vasudevaya. Om Namo Bhagavate Vasudevaya. Итак, пожалуйста, очень попрошу, обратим внимание на то, что не только информативно нас сегодня Господь пытается заправить, но и настроение. Это очень важно. Именно настроение позволяет
питать. Если мы это будем делать с удовольствием, у нас есть великий шанс оказаться в числе тех, кто удачлив. ახლა მე გთხოვთ, რომ არა მხოლოდ ინფორმაციულად წავიკითხოთ, არამედ შევიდეთ ამ განწყობაში, რადგან განწყობა გვაძლევს საშუალებას ზუსტად რომ ეს გავიგოთ სინამდვილეში, რაც აქ წერია და შევიდეთ მათ შორის და ვთქვეთ, ვინც იღბლიანია. Благодарю. Вишнор вратамидам випранавиханят катханчанам випранстрио вираватих срагантабалиманданай арчет ахарахар бхактя девам ямам астхита Удвасya девам светхамним тад ниведитам агратаха адьяд атма вишудхи артам сарвакама самритхае. Перевод. Дав обет преданного служения Вишнурату, нужно исполнять его со всей строгостью и не отвлекаться ни на что другое. Следует каждый день поклоняться брахманам и женщинам, живущим в мире со своими мужьями и детьми, поднося им остатки прасада, гирлянды из цветов, сандаловую пасту и украшения. Каждый день жена должна, следуя всем предписаниям, с великой преданностью поклоняться Господу Вишну. По окончании обряда следует поместить Господа на его ложе и затем вкусить прасад. Так супруги смогут очиститься и осуществить все свои желания. ერთგული სამსახურის აღთქმა ვიშნუვრატა უნდა შესრულდეს მთელი სიმკაცრითა და გულმოდგინებით. პრასადის ყვავილების, სანდალოზის ხის საცხისა და სამკაულების შეთავაზებით ყოველდღიურად საჭიროა ბრაჰმანებისა და იმ ქალების თაყვანისცემა, რომლებიც მშვიდად ცხოვრობენ საკუთარ ქმრებთან და შვილებთან ერთად. ყოველდღე ცოლმა დიდი ერთგულებით უფალ ვიშნუს თაყვანი უნდა სცეს ყველა დანაწესის დაცვით. უფალი ვიშნუ მისთვის განკუთვნილ სარეცელზე უნდა მოათავსოს და მხოლოდ შემდეგ მიართვას პრასადი. ამის შედეგად ცოლ-ქმარი განიწმინდებიან და ყველა სურვილი აუსრულდებათ. Нам необходимо обозначить одну очень важную составную часть, что когда что-то звучит в эфире, и это как обет, как обещание, это уже фиксируется, и за этим следуют обязательно последствия. ერთი მნიშვნელოვანი რამ უნდა აღვნიშნოთ, როდესაც ეთერში რაღაცა ჟღერს როგორც პირობა, ეს უკვე დაფიქსირებულია და ამას შედეგი მოჰყვება. Смотрите, мы каждый даем обеты в преданном служении своему духовному учителю. ჩვენ თითოეული ვდებთ აღთქმებს ერთგულ მსახურებაში ჩვენს სულიერი მოძღვრის მიმართ. Здесь в этом стихе подчеркивается, что обеты нужно исполнять со всей строгостью и не отвлекаться ни на что другое. ამ ლექსში ხაზგასმულია, რომ აღთქმები მთელი სიმკაცრით უნდა შევასრულოთ და სხვა ყურადღება არაფერზე არ გადავიტანოთ. Речь идет о достижении желаемого. საქმე ეხება სასურველის მიღწევას. Мы не можем рассчитывать на то, что допускаем какие-то вольности в обетах. ჩვენ არ უნდა გავთვალოთ იმაზე, რომ რაღაც თვითნებურებები დავუშვათ აღთქმებში. Обет — это как скульптура, это как божество. У него уже все в законченном виде. აღთქმა არის როგორც ქანდაკება, როგორც ღვთაება, მას ყველაფერი უკვე დასრულებული სახით აქვს. И мы не можем вносить никакой импровизации. და ჩვენ არ შეგვიძლია არანაირი იმპროვიზაციის შეტანა.
Это то же самое, что подойти к божествам и попробовать переиначить их форму. ეს იგივე აქვს თაებასთან რომ მივიდეთ და ვეცადოთ მისი ფორმის შეცვლას. Это аппаратха. ეს არის Конкретно. აპარადჰა კონკრეტული. Поэтому любой обет, данный нами, пиццеху, или как? აღთქმა. Ага. ფიცი და კლიატვა. Клятва. Обет – это и есть клятва. ჩვენი დადებული ფიცი ან აღთქმა. Мы даем клятву, когда это получаем милость духовного учителя, что мы строго будем следовать обетам, которые звучат. ჩვენ ფიცს ვუდებთ სულიერი მოძღვრის წინაშე, რომ კაცრად მივყვებით იმ აღთქმებს, რაც გაჟღერებულია. И у нас уже очень много таких примеров, когда мы видим живые существа, которые строго следовали обетам, у них и результаты своего преданного служения, они другие, они очень вдохновляющие и значимые. ჩვენ ვხედავთ იმ ადამიანებს, რომლებიც მკაცრად მიყვებიან თავიანთ აღთქმებს, შედეგი ძალიან მნიშვნელოვანი აქვს. И самое удивительное, что когда мы это делаем, у нас возникает настроение тринята апису ничена. Мы свои личные амбиции отодвигаем в сторону, понимая, что служение обетом выше нас. და საქმე იმაშია, რომ როდესაც ასე ვიცავთ აღთქმებს, ჩვენ გვიჩნდება განწყობა ტრინადაპისუნიჩენა, ანუ ჩვენ ვხვდებით, რომ ეს აღთქმა ჩვენზე უფრო მაღლა დგას. Итак, это то, что Кашьяпа Муни предписал своей супруге, понимая, что он попал в ловушку ее желаний. ეს არის ის, რაც კაშიაპა მუნიმ დაუწესა თავის მეუღლეს, მიხვდა რა, რომ ის თავისი სურვილების სატყუარში მოექცა. И следующий стих, позвольте, я не буду читать санскрит, просто перевод прочитаю. Очень интересно это для меня, и легче будет мне как-то на этой волне предложить вам услышать что-то. ნება მომეცით შემდეგი ლექსის სანსკრიტს არ წავიკითხავ და თარგმანს წავიკითხავ პირდაპირ. Целомудренная жена должна исполнять этот обряд непрерывно в течение года. По прошествии года она должна поститься в день полнолуния в месяц Картика, октябрь-ноябрь. ნემაღალმა ცოლმა ერთი წლის მანძილზე განუწყვეტლივ უნდა შეასრულოს ასეთი რიტუალი. ერთი წლის შემდეგ მან კარტიკას თვეში, ოქტომბერ-ნოემბრის თვეში, თვარის აღევსების დღეს უნდა იმარხულოს. Здесь, конечно, есть брахманическая хитрость. აქ რა თქმა უნდა არის ბრაჰმანული ეშმაკობა. В чем она заключается? Кашьяпа Муни точно знал, что Дити, она удивительна, она целомудренна, и она очень настойчива в достижении своих целей. საქმე იმაშია, რომ კაშიაპა მუნი მიცოდა, რომ დიტი ძალიან სერიოზულია და დიდი დაჟინებით შეასრულებს ყველაფერს თავისი მიზნის მისაღწევად. И он поставил условие, довольно жесткое условие, чтобы родился именно такой сын, который погубит Индру. და მან საკმაოდ მკაცრი პირობა დააყენა, რომ დაბადებულიყო ისეთი შვილი, რომელიც ინდრას მოკლავდა. Удивительно. И он поставил условием, что если она хоть раз нарушит этот обет, то родится наоборот, полубог. და საოცარია, რომ ესეთი პირობა დააყენა, რომ თუ ერთხელ მაინც ამ აღთქმას დააღვევს, პირიქით ნახევარმერთი დაიბადება. И вот Индра известно, что много всего уже там начудил. Он даже побывал в утробе Дити и разрубил на 49 частей этот плод, но все они выжили.
იმდრამ ვიცით რომ ბევრი რამ გააკეთა ის დიტის საშუალოს ნოშიც კი შევიდა და ეს ნაყოფი 59 ნაწილად დაჭრა, მაგრამ ყველა გადარჩა. Вот. Дальше нам рекомендуется послушать, что нужно было ей делать дальше. Посмотрите, это для женщины. Это для женщины, у которой ум называется стри. და ეხლა გავაგრძელებთ რა უნდა გააკეთოს კიდევ მან, თანაც ქალმა, რომლის ჭკუასაც სტარი ჰქვია. На следующее утро, совершив омовение, и как прежде, проведя обряд поклонения Господу Кришне, нужно приготовить праздничное угощение по правилам Грихья Сутр, сварив сладкое блюдо из риса с молоком и топленым маслом. Супруг должен 12 раз возлить его на огонь. მომდევნო დილას უნდა განიბანოს და უწინდებურად უფალ კრიშნას უნდა სცეს თაყვანი. ამის შემდეგ გრიჰია სუტრებში აღწერილი წესების თანახმად უნდა მოამზადოს საზეიმო კერძი მასპინძლობისთვის. მოხარშოს ტკბილი კერძი ბრინჯისგან, ერბოთი და რძით. ქმარმა კი ეს კერძი სამსხვერპლო ცეცხლზე 12-ჯერ უნდა მიმოასხას. Удивительно здесь, что это очень похоже на построение дворца. ძალიან Там нет საინტერესოა, невозможных, невозможно просто что-то не доделать по технологии. საინტერესოა ძალიან, რომ ეს სასახლის აშენება გავს და იქ შეუძლებელია, რომ რაღაც ტექნოლოგიებით არ გააკეთო ბოლომდე. Если мы в строительстве допускаем какую-то технологическую ошибку, разумеется, это уже будет брак. და თუ რა თქმა უნდა მშენებლობაში რაიმე ტექნოლოგიურ შეცდომას ვუშვებთ, ეს უკვე დამოუყველი იქნება. И надзирающий орган за этим, естественно, забракует, и зарегистрировать здание как хорошее жилое уже не удастся. ანუ დაიბრაკება, ასე ვთქვათ, და ვეღარ შევძლებთ, რომ კარგ და ცოცხალ შენობად დავარეგისტრიროთ. Затем муж должен накормить брахманов, и когда довольные брахманы даруют ему свои благословения, он должен смиренно склонить перед ними голову и с их дозволения вкусить прасад. ამის შემდეგ ქმარმა ბრაჰმანები უნდა ასადილოს და როდესაც კმაყოფილი ბრაჰმანები აკურთხებენ მას, მან მოწიწებით თავი უნდა მოიდრიკოს მათ წინაშე და მათი ნებართვით პრასადს გაუსინჯოს გემო. Удивительно, что здесь есть очень строгие правила, и здесь есть один важный момент, как Кришна относится к брахманам, да? Это говорится, что брахман – это, если мы угощаем брахману, это есть Господь. აქ ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია კრიშნას რა დამოკიდებულება აქვს ბრაჰმანებთან. ნათქვამია, რომ თუ ბრაჰმანებს ვაყურებთ, ეს უფალია. И, разумеется, это нужно сделать так, чтобы они получили удовлетворение от гостеприимства. თანაც ეს ისე უნდა გავაკეთოთ, რომ მათ მასპინძლობით კმაყოფილება მიიღონ. С тех пор ничего не изменилось. Брахманы, может быть, они менее квалифицированные, но они остаются в поле зрения Господа. და მას შემდეგ არაფერი შეცვლილა. ბრაჰმანები შეიძლება ახლა ნაკლებად კვალიფიციური იყვნენ, თუმცა მათ მაინც წყალობს უფალი. Когда мы предлагаем пищу Господу, помните там «Намо брахманя девая, го брахману хитая, чагат хитая, Кришная говиндая, намо намах». Именно этой молитвой мы обращаемся к Божеству, чтобы он был удовлетворен. Мы выражаем почтение и брахманам, и коровам. და თუ გახსოვთ ჩვენ უფლისადმი საკვების შეთავაზებისას ვიმეორებთ ამ მანტრას, რითიც
პატივისცემას გამოუხატავთ ბრაჰმანების მიმართაც და ძროხების მიმართაც. Если мы обратили внимание, здесь нету ни одного маленького даже места для амбиций ложного эго. და თუ ყურადღებას მიაქცევთ, სულ მცირე პატარა ადგილიც კი არ რჩება აქ ამბიციისთვის, ცრუ ეგოსთვის. Да, посмотрите, как великий, он должен был склонить голову смиренно перед ними и с их дозволения уже вкусить просад. წარმოიდგინეთ, რამდენად დიადები არიან, რომ მათ წინაშე თავი უნდა მოიხაროს და შემდეგ მათი ნებართვის მიიღოს პრასადი. Просад – это милость в виде пищи. პრასადი არის Это წყალობა. милость. И эта милость, как говорит мой духовный учитель, она похожа на капли воды, они сверху вниз капают. პრასადი არის წყალობა და ეს წყალობა, როგორც შემისულიერი მოძღვარი ამბობს, წყლის წვეთებს ჰგავს და ისინი ზემოდან ქვემოთ იღურებიან. И он говорит, что тринят апи суничина – это позиция, когда на нас может пролиться милость. და ის ამბობს, რომ ტრინა დაპის უნიჩნა არის ის პოზიცია, როდესაც ჩვენ შეიძლება დაგვეღვაროს ეს წყალობა. Гордый человек выглядит вот так, а милость проливается вот так. И она пролетает мимо нас. ამაყი ადამიანი ასე გამოიყურება და წყალობა კი პირიქით გვერდზე იყურება და ჩვენ აგვწდება ხოლმე. Так кто же виноват, если на нас нет милости, и наша мотивация в преданном служении иногда терпит проблемы? და მას ვინ არის დამნაშავე, როდესაც ჩვენ წყალობა გვაკლია სულიერ ცხოვრებაში და ზოგჯერ ჩვენი мотивацияში პრობლემები გვაქვს. Это значит, что милость, гунны благости, да, нас уже минует. И остается страсти и невежество. და ეს ნიშნავს, რომ ჩვენ სათნოების გუნის წყალობა აგვწდება და გვრჩება მარტო ნება და უმეცრება. Мы соглашаемся с этим так незаметно, что в конце мы видим результат. Мы обособляемся и очень сильно обвиняем окружающую среду в наших неудачах. და ეს იმდენად შეუმჩნევლად ვეთანხმებით ამ პროცესს, რომ საბოლოო ჯამში მარტო შედეგს აღვქვამთ ხოლმე, და ამ დროს ჩვენს გარემოცვას ვადანაშაულებთ ამაში. И мы замечаем потом, что находим точно таких же обиженных жизнью и начинаем с ними вести отношения. და შემდეგ ჩვენ ვამჩნევთ იმას, რომ ზუსტად ისეთივე განაწყენებულებს ვპოულობთ ცხოვრებაში და მათთან მომყარებთ ურთიერთობას. Человек, он социальный, душа она социальная, она должна с кем-то общаться. И она попадает в ловушку как раз вот этого яда. Это критики тех, от которых она должна была получить милость. და სული სოციალურია ის უნდა ურთიერთობა უნდა ჰქონდეს და ამ დროს ისე ხდება, რომ ან ვისგანაც წყალობა უნდა მიიღოს, მათ აკრიტიკებს. Удивительно, смотрите, он должен смиренно склонить перед ними голову и с их дозволения вкусить просад. Только в этом случае возможно оценить милость, если ты смиренен. წარმოიდგინეთ, მან მათ წინაშე თავმდაბლობით თავი უნდა დახაროს და შემდეგ მათი ნებართვით მიიღოს პრასადი და ამ პრასადის, ანუ წყალობის დაგემოვნება მხოლოდ მაშინ შეიძლება, თუ თავმდაბალი ხარ. Это можно сравнить с людьми, которые быстро-быстро что-то едят, проглатывают пищу, и человека, который дегустирует эту же пищу. ეს შეიძლება შევადაროთ მაგალითად ადამიანი სწრაფად რაღაცას ყლაპავს და ჭამს და არის პიროვნება, რომელიც დეგუსტირებას ახდენს ამ საკვების. Какая огромная разница во вкусах у этих людей.
ამ ადამიანებს გემოებში удовольствие. აქვთ და კმაყოფილებაში უდიდესი განსხვავება. Они способны отличать все вкусы, потому что они их оттуда вытаскивают в своей медитации. მათ შეუძლიათ ყველა გემო განასხვაოს, რადგან თავიანთ მედიტაციაში ყველა გემოს გრძნობენ. И платформа обучения– это смирение. და სასწავლო პლატფორმა არის თავმდაბლობა. Там приземляется спокойствие, очищение чувств, и эти очищенные чувства позволяют наслаждаться величием этой удивительной пищи. ამ დროს ჩვენ სიმშვიდეს ვგრძნობთ, გრძნობები გვაწმინდება და ეს განწმენდილი გრძნობები საშუალებას გვაძლევს ეს საოცარი საკვები დავაგემოვნოთ. Я уверен, что у каждого присутствующего есть такой опыт. После Экадаши особенно вкусен прасад. ვფიქრობ, ყოველ თქვენგანს აქვს გამოცდილება, რომ ეკადაშის შემდეგ განსაკუთრებულად გემრიელია პრასადი. Чувства очищены, и они способны воспринимать эти вкусовые послания. Они очень свежие, яркие. გრძნობები გაწმენდილია და მათ შეუძლიათ უკვე აღიქვან ეს გრძნობათა გზავნილები, ისინი ძალიან ნათელი სუფთები არის. А теперь нам предлагается узнать, какая последовательность, прежде чем поесть самому. ახლა ჩვენ უნდა გავიგოთ, სანამ ჩვენ თვითონ შევჭამთ, რა თანმიმდევრობა გვაქვს. И прежде чем поесть самому, муж, простите, вместе с друзьями и близкими должен удобно усадить ачарью, гуру, и, обуздывая речь, поднести ему прасад. Затем остатки жертвенной пищи, приготовленной из риса, молока и топленого масла, должна вкусить жена. Это позволит ей обрести ученого и преданного сына и принесет ей удачу во всем. ვიდრე თავად დანაყრდებოდეს, ქმარმა უპირველეს ყოვლისა აჩარია, გურუ, მოხერხებულად უნდა დასვას და თავის ნათესავებთან და მეგობრებთან ერთად მიართვას პრასადი. შემდეგ ცოლმა ერბოთი და რძით მომზადებული ტკბილი ბრინჯის საკურთხის ნარჩენები უნდა იგემოს. ეს კი მას სწავლულ ერთგულ ვაჟს შესძენს და ყოველმხრივ წარმატებას მოუტანს მათ. Известно, что когда Господь Брахма выпускал из Гурукулу полубогов, людей и демонов, он давал им наставления. И каждое наставление звучало как «да». ცნობილია, რომ როდესაც უფალი ბრაჰმა გურუკულიდან უშვებდა ნახევარმოერთებს, ადამიანებს და დემონებს, ის დარიგებას აძლევდა მათ და ყოველი დარიგება ჟღერდა როგორც და. Но они все воспринимали это совершенно по-другому. მაგრამ მათ სრულიად სხვადასხვაგვარად ამოგვეს ეს. Да, извините. Полубоги услышали через слово «да» от Брахмы Тамьята. ნახევარმოერთებმა ბრაჰმას სიტყვიდან და მოისმინეს დამიატა. Тамьята – это умеренность. დამიატა არის გაწონასწორებულობა. То есть это без излишеств. Это умеренность. ზომა წონა ვიცოდეთ და ზედმეტი რომ არ მივიღოთ არაფერი. И людям это «да» послышалось как «да-та». Жертвенность. და ადამიანებმა ისე გაიგეს როგორც და-та, ანუ სხვაყლის გაღება. А демоны это «да» услышали как «даятхвам», милосердие. დემონებმა ეს და გაიგეს როგორც დაიათვამ, ანუ გულმოწყალება. И сегодня
И Господь Брахма одобрил, вы меня правильно услышали. მფალმა ბრაჰმამ დაადასტურა კი თქვენ სწორად მომისმინეთ, სწორად გაიგეთ, რაც გითხარით. И вот здесь сейчас как раз культура полубогов проявляется максимально в აქ კი этой речи. ამ საუბარში ნახევარმერთთა კულტურა მაქსიმალურად ვლინდება. Речь идет о том, что удобно усадить ачарью, гуру, и, обуздывая речь, поднести ему просад. საქმე იმაშია, რომ აჩარია გურუ კარგად უნდა მოვათავსოთ და შემდეგ საუბარი მოუთოკოთ და მივიტანოთ მას პრასადი. Как подчеркивается, пожалуйста, посмотрите, гуру, он зрячий, он трикология, он видит прошлое, настоящее, будущее. Он не отличен от Бога. გურუ არის მხედველი, ტრიკალაგია, ის ხედავს წარსულს, აწმყოს და მომავალს, ის მერთისგან არ განსხვავდება. И обуздывая речь, мы выражаем ему признание. და იმით, რომ საუბარს ვთოკავთ, ჩვენ აღიარებას გამოვხატავთ მის მიმართ. Он прекрасно понимает, что, предлагая умеренные речи, обо всем остальном гуру сам прочитает. და მას კარგად ესმის, რომ ზომიერ საუბარს თუ შეუთავაზებს თმას, დანარჩენს გურუ თვითონ წაიკითხავს. То есть здесь не может быть речи о желании выделиться, о желании прославиться, искать выгоду. Здесь речь идет только о том, чтобы проявить себя как человеком высокой культуры. აქ არ არის საუბარი იმაზე, რომ გამოვიყო ვეძებო სარგებელი. აქ უბრალოდ საქმე იმაზეა, რომ თავი გამოვავლინო როგორც მაღალი კულტურის ადამიანი. То есть речь идет про аскезу. ანუ საქმე ეხება ასკეზას. Мы придерживаем наши кармические какие-то притязания для того, чтобы оказаться вот в этой чести, быть рядом с таким удивительным, как гуру, и предложить им свое служение. ჩვენ გარკვეულ კარმიულ რაღაცებს ვითმენთ, რომ ჩვენ ღირსეულად შევთავაზოთ გურუს, ჩვენი ასკეზები. И вот этот стих потом говорит о том, что награда понравится. Это позволит ей обрести ученого и преданного сына и принесет ей удачу во всем. და ეს ლექსი გვეუბნება ასევე, რომ ჯილდოც მოეწონება მას, რადგან მას საშუალებას მისცემს, რომ ისეთი ვაჟი შეიძინოს, რომელიც ყველა მხრივ წარმატებას მოუტანს მას. Текст 25. Тщательно исполняя этот обет в строгом соответствии с указаниями шастр, уже в этой жизни человек получит от Господа все благословения, которых желает. Женщина, совершающая этот обряд, наверняка обретет счастье, достаток, сыновей, мужа, благословленного долгой жизнью, доброе имя и хороший дом. 25 ლექსი. თუ კი ამ აღთქმას შასტრების მითითებების მკაცრად დასვით შეასრულებს, ამავე სიცოცხლეშივე მამაკაცი უფლისგან ნებისმიერ სასურველ კურთხევას მიიღებს. ქალი, რომელიც ასევე იქცევა უთუოდ ბედნიერებას, სიმდიდრეს, ვაჟიშვილებს, დღეგრძელ ქმარს, ღირსეულ სახელსა და კარგ სახლს მოიპოვებს. И Шрила Прабхупада здесь дал комментарий, я очень этому рад, хочу за него зацепиться. В Бенгалии и по сей день женщину считают очень удачливой, если она долго живет вместе со своим мужем. Хороший муж, хорошие дети, благополучие, достаток – это то, чего обычно желает каждая женщина. Здесь говорится, что Верховная Личность Бога дарует все блага, о которых мечтает не только жена, но и муж. Исполняя описанный обет врату, муж и жена, помнящие о Кришне, не только смогут прожить счастливую жизнь в материальном мире,
благодаря своему сознанию Кришны после смерти, они вернутся в духовный мир. Прабхупада აქ კომენტარებიც Это დაწერა. ბენგალიაში დღესაც იღობლიანად მიიჩნევა ქალი, რომელიც დიდხანს ცხოვრობს ქმართან ერთად. ქალს ჩვეულებრივ კარგი ქმარი, კარგი შვილები, კარგი სახლი, კეთილდღეობა და სიმდიდრე სურს. როგორც ამ ლექსში აღნიშნული, ქალიც და კაცით მათთვის საოცნებო ყველა წყალობას მიიღებენ ღმრთების უზენაესი პიროვნებისგან. ამრიგად, ამ განსაკუთრებული აღთქმის ვრატას შესრულებით, მამაკაცი და ქალი ბედნიერად გალევენ ცხოვრებას კრიშნას ცნობიერებით და სიკვდილის შემდეგაც კრიშნას ცნობიერების წყალობით სულიერ სავანეში დაბრუნდებიან. Это удивительное благословение. Это же, представьте себе, люди столько делают усилий, совершают, чтобы достичь хотя бы частично этого благополучия. ეს А здесь нам предлагают... Да. ეს საოცარი წყალობაა, წარმოიდგინეთ, ადამიანები რამდენ ძალისხმევას წევენ, რომ რაღაც კეთილდღეობას მიაღწიონ. Это очень удивительно. Это очень многообещающая такая вот ситуация. Это люди готовы в шахтах годами работать, да, чтобы обеспечить семью самым необходимым. На Северный полюс готовы поехать, мерзнуть там, лишь бы добиться успеха какого-то в материальном мире. ხალხი მზად არის შახტებში იმუშაონ, ჩრდილოეთ პოლუსზე წავიდნენ იქ იმუშაონ, ოღონდ გარკვეულად მატერიალური კეთილდღეობას მიაღწიონ. Много лет, десятки лет люди делают попытку добиться результатов, которые удовлетворяют их жизнь. ხალხი მრავალი წელი, ათეულობით წელი ცდილობს მიაღწიონ იმ შედეგს, რომ ცხოვრებაში კმაყოფილება მოუტანონ მათ. Здесь предлагается метод наиболее интересный и интенсивный. Нам будет помогать вся Вселенная. აქ კი ძალიან საინტერესო და ინტენსიური მეთოდს გვთავაზობენ და ჩვენ ამ დროს მთელი სამყარო დაგვეხმარება. Разумеется, мы должны принимать это на 100% веру. და რა თქმა უნდა, ეს უნდა მივიღოთ 100%-იანი რწმენით. Шри Кришна Бхагавад-гите, 18 главе, говорит: Машуча, это не бойся, не сомневайся, не беспокойся. Шри Кришна მე-18 თავში ამბობს მაშუჩა, ნუ გეშინია, ნუ ელავ, მომენდე. Не сомневайся, это как будет? ეჭვი არ შეგეპაროს. Да. Это очень, очень действенная вот ситуация. Это лучшая из всех ситуаций. ეს არის ძალიან მოქმედი და საუკეთესო სიტუაცია. Кришна у нас в сердце, у каждого. И, естественно, он свое могущество никогда не утрачивает. კრიშნა ყოველ ჩვენგანს გულში გვყავს და ბუნებრივია თავის ძლევამოსილებას არასდროს კარგავს ის. И воспитывая девушку на выдании, вот последнее, что здесь сейчас есть, это резюме такое, знаете, которое это очерчивает все обещание, которое Господь дает вот в этих вот маленьких аскезах, которые рекомендуются женщине. და ეს ბოლოს არის გარკვეული რეზუმე, რომელიც აჯამებს მთლიან ამ ლექსებს, ამ პატარა ასკეზების შედეგს, რასაც უფალი იძლევა. И звучит это следующим образом. Посмотрите, это удивительно, сколько благословений сейчас прозвучит. და ეს ასე ჟღერს, წარმოიდგინეთ, რამდენი კურთხევა გაჟღერდება აქ ახლა. Если этот обет будет исполнять девушка на выданье, она получит замечательного мужа. Давайте поэтапно, пожалуйста, чтобы отпечаталось в сознании.
თუ გაუთხოვარი გოგონა ამ ვრატას აღთქმას შეასრულებს, მას შესანიშნავი ქმარი ეყოლება. Одинокая женщина, Авира, не имеющая сына или мужа, вознесется в духовный мир. მარტოხელა ქალი ავირა, ანუ ქმარი ან შვილი არ ჰყავს, ამ რიტუალური ცერემონიის შესრულებით სულიერ სამყაროში ამაღლდება. Мать, потерявшая сыновей, обретет сына долгожителя и будет жить в достатке. ხოლო შვილმკვდარ დედას დღეგრძელი შვილი გაუჩნდება და სიმდიდრეში იცხოვრებს. Несчастная обретет великую удачу, თუ ქალი უიღბლოა, მას ბედი გაუღიმებს а уродливая станет красавицей. და თუ უშნოა, მშვენიერი გახდება. На этом месте я хочу на одну секунду отвлечь наше внимание. Многие из присутствующих помнят Амбариша Прабху, да? Это был удивительный, преданный, светлая память ему. ამ ადგილზე Мы მინდა были однажды, გავამახვილო ყურადღება, да, ალბათ ყველას ახსოვს ამბარიშა პრაფუ ხსოვნა იყოს მისი. мы были однажды в Сухуми на собачьем ринге. Это когда выставка собак и награждение таких породистых каких-то собак идет. ერთხელ სოხუმში ვიყავით ძაღლების ბაზრობაზე, სადაც ძაღლები ყავთ გამოფენილი და Он был დაჯილდოება. очень наблюдательный и мудрый человек. ის ძალიან დაკვირვებული და ბრძენი ადამიანი იყო. И он мне однажды показывает на китайскую баллонку пальцем и говорит: найди хозяина. და ერთხელ მაჩვენებს ჩინურ ბალონზე თითით და მეუბნება მიპოვე ამის პატრონი. Я говорю, я легко. Посмотрел, один в один женщина была похожа на эту баллонку. და შევხედე და ერთ-ერთში ქალი ამ ბალონს გავდა. Известная практика, на что мы медитируем, кому служим, те качества обретаем. საოცარი პრაქტიკა, რაზეც მედიტირებთ და რასაც მსახურებით, იმთვისებებს ვიღებთ. И самое интересное, что даже черты лица ее были похожи на эту баллонку на 100%. და საოცარი ის არის, რომ სახის ნაკვთებიც კი ამ ბალონკას გავდა 100%-ით. Иначе говорят, чью милость обретаешь, на того и похожим становишься. ანუ ვის წყალობასაც იღებ, იმას ემსგავსები. Однажды ко мне 4 машины милиции приехало. ერთხელ ჩემთან 4 მანქანა 4. მოვიდა მილიციის. И где-то человек 16, наверное, разных. Там были несколько КГБшников, и остальные были милиционеры. ალბათ 16 ადამიანი მაინც იყო, სხვადასხვა 4 კგბ-შნიკი იყო, დანარჩენი მილიციონერები. У меня был очень большой портрет Прабхупады приклеен к стенке, когда они зашли. ძალიან დიდი პორტრეტი პრაბჰუპადასი მიკრობილი მქონდა კედელზე, როცა შემოვიდნენ. И один их начальник спрашивает: а это, говорит, кто? Я говорю: дед мой. ერთი მათი უფროსი მეკითხება, ეს ვინ არის? და მომთხარი, ჩემი პაპაა. Похож, говорит, похож, да. გგავს, კი, А გგავს. это показывает на моего духовного учителя. Это, говорю, отец мой. და ეს ვინ არისო და მაჩვენებს ჩემს სულიერ მოძღვარს და მე ვუთხარი, ეს მამა ჩემი. Очень похож, говорит, точно. ძალიან გგავს, ძალიან. И вот, возвращаясь сейчас к тексту, я хочу просто узаконить этот момент, который сейчас прозвучит, да, опять. და ამ ტექსტს Что დაუბრუნდებით, მინდა а уродливая станет красавицей. მინდა დავაკანონო ეს ტექსტის, რაც აქ ჟღერს. თუ უშნოა, მშვენიერი გახდება. То есть это может быть изменено. Черты лица могут таким образом сформироваться, потому что это может быть привлекательно.
ანუ ეს შეიძლება შეიცვალოს სახის ნაკვთები ისე დაფორმირდეს, რომ მიმზიდველი გახდეს. Если мы в этой жизни можем так легко определить, чья собака, то представьте себе, неужели Ашвини Кумари это не знают и не видят, как это может происходить? და თუ ჩვენ ახლა შეგვიძლია თქვენ გავიგოთ ვისი ძაღლია, აშვენი კუმარებს თუ არ შეუძლიათ რომ დააკვირდნენ ეს როგორ ხდება. В 9-й песне Шримад Бхагаватам мы столкнемся с удивительным явлением. Это Счавана Муни и Сукани. Это его самый красивый, царевный, молодой, интересный. მეცხრე სიმღერაში შიავანა მუნის და სუკანის ისტორიას შევხვდებით. Там Ашвини Кумари этого Чьявана Муни, обладающего старым беспомощным телом, но был великий мистик, они даруют ему молодое красивое тело. აშვენი კუმარები ამ შიავანა მუნის დაუძლურებულ დამახინჯებულ მოხუცს მისცემენ ლამაზ და ახალგაზრდა სხეულს. И все это имеет божественную историю. და ამ ყველაფერს ღვთაებრივი ისტორია აქვს. Поэтому мы можем без сомнения принять сейчас, как звучит это благословение, и если есть небольшие сомнения, просто точно следовать практике и убедиться, что все работает. ამიტომაც თუ ოდნავ მაინც აჭუგვეპარება, შეგვიძლია ზუსტად მივყვეთ პრაქტიკას და ამის დაურწმუნდებით, რომ ყველაფერი მუშაობს. Больной человек сможет снова стать здоровым и работоспособным. ამურატას შესრულებით ავადმყოფ მამაკაცს შეუძლია ჯანმრთელობა და შრომის უნარიანობა დაიბრუნოს. Теперь смотрите, еще какое благословение следует за этим. Если рассказывать эту историю во время проведения жертвоприношений предкам и полубогам, особенно во время церемонии Шрадха, то обители Питрилоки и полубоги останутся очень довольны и исполнят все ваши желания. ახლა ნახეთ რა წყალობა მოყვება. თუ კი პიროვნება ამ ამბავს პიტებისა და ნახევარმღერთებისთვის საკურთხის შეთავაზების დროს წარმოთქვამს, განსაკუთრებით კი შრადჰა ცერემონიის დროს, ნახევარმღერთები და პირიტირილოკას მსხოვრებლები დიდად ნასიამოვნებით არჩებიან მისი საქციელით და ყველა სურვილის ასრულებით აკურთხებენ. Кроме того, тем, кто совершает этот обряд, остаются очень довольны Господь Вишну и его супруга, богиня процветания, мать Лакшми. ამ რიტუალური ცერემონიის შესრულების შემდეგ უფალი ვიშნუ და მისი ცოლი დედა ლაქშმი, ბედის ქალღმერთი, მეტად კმაყოფილნი იქნებიან ამ კაცით. Итак, вот царь Парикшит. Я постарался во всех подробностях рассказать тебе о том, как Дити совершала этот обряд, в результате чего она обрела хороших детей, марутов, и счастливую жизнь. ო მეფეო პარიქშით, ახლა მე ბოლომდე მოგიყევი თუ როგორ შეასრულა დიტიმეს ცერემონია, იყოლია კარგი შვილები, მარუტები და ბედნიერება მოიპოვა ცხოვრებაში. Так заканчивается комментарий Бхактивиданты в 9 главе 19 главе 6 песни Шримад Бхагаватам, которая называется «Проведение обряда Пумсаван». ასე მთავრდება ფაქტივედანტას მიერ შედგენილი განმარტებანი შრიმად ბჰაგავატამის მეექვსე სიმღერის 19 თავისა, სათაურით ცერემონია პუმსავანა. Я сегодня строго исполнил указание вашего руководителя, который пригласил меня прочитать Шримад Бхагаватам. მე დღეს მკაცრად შევასრულე თქვენი ხელმძღვანელის მითითება, რომელმაც მომიწვია შრიმად ბჰაგავატამის წასაკითხად. А теперь давайте короткую экскурсию совершим по всей этой главе. ახლა მოდით პატარა ექსკურსია შევასრულოთ მთელ ამ თავზე.
какая грандиозная была история Როგორი о том, გრანდიოზული ისტორია იყო. как мать Дити, имея удивительного, могущественного супруга, задумала убить Индру. როგორ ჩაიფიქრა დედა დიტიმ Отомстить ему за смерть. ძლევამოსილი რომელსაც ძლევამოსილი ქმარი ჰყავდა რომ ინდრა მოეკლა და შური ეძია მისი ვაჟების სიკვდილისთვის. Отомстить ему за смерть Хираньякашипу и Хираньякша. შური ეძია ჰირანიაკაშიპუსა და ჰირანიაკშას სიკვდილის გამო. Она обвиняла именно его во всем. ის ზუსტად მას ადანაშაულებდა ყველაფერში. Она не увидела в том, что это был замысел Верховной Личности Бога. მან ვერ დაინახა ის რომ ეს უზენაესი უფლის ჩანაფიქრი იყო. И здесь следует подчеркнуть, как благотворно выходить замуж за таких великих, как Кашьяпа Муни. და ხაზი უნდა გაუსვათ როგორი სასიკეთოა რომ ისეთ ადამიანებს, დიად ადამიანებს გავყვათ ცოლად როგორიც კაშიაპა მუნია. Поэтому очень важно, очень-очень важно создать институт благородных девиц в сознании Кришны. ამიტომაც ძალიან მნიშვნელოვანია კეთილშობილი გოგონების ინსტიტუტი შეუქმნათ კრიშნას ცნობიერებაში. Которые сумеют быть настоящими женами брахманов. რომლებიც შეძლებენ რომ ბრაჰმანთა ნამდვილი ცოლები იყვნენ. Это непростая ситуация, очень. ეს არ არის მარტივი ситуация. Известно, что в Ведах говорится, что благочестивая жена может освободить мужа даже от религиозных обязанностей, взять на себя это бремя домашнее. ნათქვამია რომ კეთილშობილ ცოლს შეუძლია ქმარიც გაათავისუფლოს იმით რომ საკუთარ თავზე აიღოს მოვალეობები Духовные, домашние. სულიერი სახლის მოვალეობები. Это удивительное благословение для женщин, но она должна быть образована, она должна чувствовать благотворность традиций. И только в этом случае она способна становиться быть достойной. მაგრამ ის კეთილშობილი უნდა იყოს გრძნობდეს ტრადიციის სიკეთეს და ამ შემთხვევაში ის გახდება ღირსეული. Воспитание означает, что это питание, восходящее питание. აღზრდა არის კვება, მზარდი კვება. И это питание, это образование духовное, очищение ее чувств. Это нужно девочку беречь с самого начала, чтобы она была девочка, и больше никаких эмансипированных идей в ее голове не рождалось. Именно в этом ее мистическая сила. ეს არის მისი გრძნობების განწმენდა და ძალიან მნიშვნელოვანია გოგოს თავიდანვე ესეთი ყურადღება მივაქციოთ რომ ის იყოს გოგო და ემანსიპაცია არ მოხდეს. В этом ее мистическое могущество. და ამაში იქნება მისი მისტიური ძლევამოსილება. Это сам Верховный Господь опекает такую душу лично. ასეთ სულს თავად უზენაესი უფალი პირადად ზრუნავს ასეთ სულს. Вспомните, как Арджуна, он никого не боялся, ни полубогов, ни демонов, ни людей. Он боялся только Гандхари. წარმოიდგინეთ არჯუნას არავის ეშინოდა არც ნახევარმეტების არც ადამიანების არც დემონების მას განდჰარის აეშინოდა მარტო. Дити была благочестива, но она была женщина. დიტი კეთილშობილი იყო, მაგრამ ქალი იყო. И она, безусловно, приняла обет, который дал ей Кашьяпа Муни.
და მან უსიტყვოდ მიიღო ის აღთქმა, რომელიც კაშიაპ-ამუნიმ მისცა მას. И то, чего ей не хватало, благочестия небольшого и разума, это все было у Кашьяпа-Муни. და ის, რაც მას არ ყოფნიდა, კეთილშობილება და გონება, ეს ყველაფერი კაშიაპ-ამუნის ჰქონდა. Следует подчеркнуть одну важную составляющую. Эта семья, она была, безусловно, единым целым. ერთი მნიშვნელოვანი რამის უნდა გაუშვათ ხაზი, რომ ეს ოჯახი იყო, რა თქმა უნდა, ერთი მთლიანობა. Да, Дити по своей женской какой-то вот природе допустила некоторую вольность, да, в этих отношениях, что она коварно решила использовать мистическое могущество своего мужа. კი, რა თქმა უნდა, დიტიმ იყო რა ის ქალი, უბრალოდ გარკვეული ნება მისცა თავს, რომ გამოეყენებინა ესეთი ქმედება, რომ მისი ქმრის ძლევამოსილება მიიღო ამ გზით, მზაკვრული გზით. Кашьяпа Муни обещал ей любые благословения, и она зацепилась за это. კაშიაპ-ამუნიმ მას დაჰპირდა ნებისმიერი წყალობა და ის ჩაებღა უჭამს. Он попал в ловушку. და ის სატყუარში მოექცა. Но милостью Всевышнего, он же Брахман, великий Брахман, милостью Всевышнего он обратил ее плохие намерения в благословение. მაგრამ უზენაესი უფლის წყალობით მან ის მოახერხა ის, რომ მისი ცუდი განზრახვები წყალობად აქცია. Он не ругался, не бил ее, не наказывал, а просто предложил ей условие, что при этих условиях у тебя родится без сомнения тот сын, который погубит Индру. მას არ უჩქუბია, არ უცემია, არ დაუსჯია, უბრალოდ პირობა შესთავაზა, რომ ამ პირობების თუ შეასრულებ, შენ გაგიჩნდება ის ვაჟი, რომელიც ინდრას მოკლავს. Что в этом нашел сам Кашьяпа Муни? Он знал, что она очистится. და ამაში თვითონ კაშიაპ-ამუნიმ რა იპოვა, მან იცოდა, რომ ის გაიწმინდებოდა. И любой итог был бы в пользу Дити. და ნებისმიერი შედეგი დიტის პირიქით დაეხმარებოდა. Даже если предположить, что была бы такая катастрофа, родился бы такой сын, Дити все равно была бы счастлива. თუნდაც ეს კატასტროფა მომხდარიყო და ასეთი ვაჟი დაბადებულიყო, დიტი მაინც ბედნიერი იქნებოდა. Но, видите, сценарий верховной личности Бога поменялся. მაგრამ ხომ ხედავთ, უზენაესი უფლის სცენარი შეიცვალა. Почему? Аскеза. რატომ? ასკეზა. Аскеза. Известна одна вещь про любую аскезу. Если ее принимать с распростертыми объятиями, она власть над нами утрачивает. საინტერესოა ცნობილია ერთი რამ ასკეზაზე, რომ თუ მას ჩაყუტებით და ხელგაშლად მივიღებთ, მის ძალაუფლებას დაკარგავს ჩვენზე. Мы сохраняем за собой право радоваться жизни, может быть, в других условиях, но право на радость у нас остается. და ჩვენ ვინარჩუნებთ უფლებას, რომ გვიხაროდეს ცხოვრება შეიძლება სხვა პირობებში, მაგრამ სიხარულზე უფლება ჩვენ გვრჩება. Это самая дорогая вещь — сохранить за собой право на радость. ეს ყველაზე ძვირფასი რამ საკუთარ თავში ინარჩუნებს უფლებას სიხარულზე. Шрила Прабхупада сказал нам, что радость — это смысл жизни. შრილა პრაბჰუპადამ გვითხრა, რომ სიხარული ცხოვრების არსია. И если мы по какой-то причине становимся причиной безрадостности для кого-либо, мы можем смело себя обвинить в том, что мы убийцы радости. და თუ ჩვენ რაიმე მიზეზით ვიღაცის უსიხარულობის მიზეზი ვხდებით, ჩვენ შეიძლება თამამად გამოვაცხადოთ, რომ ჩვენ ვართ სიხარულის მკვლელები. В том числе убийца смысла жизни. მათ შორის ცხოვრების არსის მკვლელები.
Поэтому выбор за нами. Am- Становиться фонтанчиком дружелюбия для окружающих или ამით мстительной душой, которая лишается радости. ამიტომაც არჩევანი ჩვენზეა. ჩვენ შეგვიძლია ვიყოთ კეთილგანწყობის შადრევანი სხვებისთვის, ან შურისმაძიებელი, რომელიც კარგავს სიხარულს. Он не только сам теряет радость, он отравляет своей безрадостностью всех, кто с ним связан ментально. ის არა მხოლოდ თვითონ კარგავს სიხარულს, არამედ ყველას წამლავს თავისი უსიხარულობით, ვინც მას უკავშირდება მენტალურად. Я очень благодарен вам за сегодняшнее приглашение. Я ძალიან благодарю вас за ваши светлые лица, за ваше настроение. ძალიან მადლობელი ვარ დღევანდელი მოწვევისთვის, მადლიერი ვარ თქვენი ნათელი სახეებისთვის და თქვენი განწყობისთვის. Я благодарю Шрилу Прабхупаду за то, что он есть в нашей жизни. შილ პრაბჰუპადასაც მადლობას ვუხდი იმის გამო, რომ ის ჩვენს ცხოვრებაში არის. Я благодарю Господа за Шримад Бхагаватам. და მადლობას ვუხდი უფალს შრიმად ბჰაგავატამის გამო. Харе Кришна. Вся слава Шриле Прабхупаде, а вам счастья. ჰარე კრიშნა, მთელი დიდება შილა პრაბჰუპადას, თქვენ კი ბედნიერებას გისურვებთ. Если у вас есть возможность немножко обратной связи, дайте, пожалуйста, была ли вообще наша встреча положительно, она что-то вам оставила. Это очень важно для меня лично. თუ გაქვთ საშუალება, შეიძლება პატარა უკავშირი მოგცეთ, ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია. სასარგებლო თუ იყო ჩვენი შეხვედრა, რამე თუ დატოვა თქვენში. Чтобы не чувствовать себя грабителем. Просто это важно. რომ Удалось ли немножко нам с вами пробудить желание отнестись к Бхагаватам более внимательно, более ответственно. თავი რომ აქ უქურდებათ არ ვიგრძნოთ. გამოგვივიდა რომ ცოტა მაინც ოდნავ მაინც შრიმად ბჰაგავატამის მიმართ უფრო პასუხისმგებლობით მოვკიდებულიყავთ. Спасибо. მადლობა. Мне остается вспомнить мантру Шриваса Тхакура. Это раз, два. Если на три никто не откликнется, значит, пора прощаться. თუ სამ თვლას Два с გავიგებთ, половиной. ორნახევარი. ჰარე კრიშნა, я могу поделиться. Мы можем считать, что наша экскурсия на Имишаране закончилась. შეიძლება ჩავთვალოთ, რომ ჩვენი ექსკურსია ნაიმიშარანიაში დასრულდა. Что ж, примите тогда еще раз благодарность. Да, Матаджи хотела что-то. Вишну Шакти Прабхупати. Да, я Матаджи Да, хотела что-то. пожалуйста. Да, я Харе буду рад Кришна. услышать любого. Огромное спасибо Харе вам за лекцию. Мне особенно нравится, когда вы вот в начале обязательно даете нам оживляйте Шримад Бхагаватам, даете возможность вспомнить о его величии, о величии Шримад Бхагаватам. И потом уже по-другому идет все стихи, которые вы читаете, уже по-другому идет. Вот это очень важно для меня. Харе Кришна, спасибо. Благодарю вас. Это для меня тоже важно. Благодарю. Вишну Шакти Прабху, да, желает что-то сказать? Или я ошибся? Харе Кришна. Да, Да, спасибо большое. Хотела. Спасибо Я большое не за все вашу вижу, лекцию. я с планшета, поэтому я не все вижу. Будьте добры, кто-то проследите, чтобы я никого не забыл. Калинди Матаджи хотела, по-моему, да? Нет? Нет, ага, ну хорошо, ладно. Я хотел женщину вперед пропустить по обычаю.
Для меня во всей этой главе было очень принципиальным и важным, что Кашьяпа Муни выполнил роль духовного учителя. Ну и в семье, ну так и должно быть. То есть мужчина ведущий в духовном плане, женщина ведомая. Гуру Важно Пати. было, да. Вот. Он гуру Пати, а жена Дхарма Пати. Вот. И здесь произошла интересная вещь. По сути дела, Самана по всем признакам это же кармаканда, деятельность ради плодов, но она превратилась в бхакти. Вот это мне было очень важно. И тут, конечно, первую роль сыграл Кашьяпа Муни как духовный учитель. Именно он дал возможность трансформировать этот обряд в бхакти-йогу. И получается тогда, что все вот эти плоды, которые в конце перечислялись, вплоть до изменения внешности. Это удивительно, конечно. Вы очень меткий пример привели. Да, действительно, мы это видим, но не всегда с Шримад Бхагаватом связываем. Вот, это известный феномен, когда собака и ее хозяин становятся очень похожи друг на друга. Здесь тоже служение. И мы можем тоже заметить, что человек преображается. Он когда служит, у него действительно как бы он сиять начинает. Ну, так вот, мой учитель-то говорит, что человек сияет. И да, и мы видим, что это действительно преображает человека. Вплоть, может быть, даже и до физических констант, которые меняются по милости Кришны. Для него нет ничего невозможного. Вот. Но и, конечно, любое действие, любая деятельность, которая совершается в семье, она предлагается Кришне. А потом мы уже плоды вкушаем, как здесь на примере просада было. И, соответственно, на этом уже строятся семейные отношения, тогда они одухотворяются, и третьим в семье становится Кришна. Харе Кришна. Благодарю. Это было здорово. Спасибо. Кто еще готов потерпеть аскезу, выйти в эфир? Харе Кришна, Парджани Махарадж Прабху, я могу еще Да, сказать, потому что, да, да. мне как-то хорошее сравнение было, как-то вы сравнили вот эту врату или абет, как скульптуру или божество, да, и мы иногда думаем, что мы можем что-то изменить, что-то не сделать не до конца, да, как предписание говорит, но а, потому что не видим его форму, а на самом деле есть же тонкая составляющая, на самом деле у него есть форма, как вы говорите, и эта форма, когда нарушается, и результат не та результат, в конце концов, придет, как, например, ну, если привести этот пример, просто если ты что-то нарушила, и результат был наоборот, да, хороший результат, но все равно, когда что-то нарушается, результат приходит другой. И есть еще примеры еще другие во время какого-то ритуала или жертвоприношения, если что-то нарушали, результат вообще другой они получали. И еще понравилось это сравнение тоже про собаку, что я тоже иногда смотрю, и у кого есть собака, смотрю на хозяина, и сразу очень похоже, как будто один в один. И я всегда Очень похоже. удивлялся, всегда, я всегда удивлялся, да. Поэтому, если ты уже слуга, выбери достойного хозяина. Да, да. Харе Кришна, Харе спасибо. Кришна, очень благодарен. Спасибо. Еще есть желающие заполнить эфир своим дружелюбием? Харе Кришна, Парджани Махарадж. Да, Матаджи. Мои поклоны. Огромное Харе Кришна. спасибо Прабхупаде слава. за то, что, и, конечно, Прабхупаде и преданным, которые дают возможность утром слушать, опять набираться этой решимости. Каждый день заново все это нужно настраиваешься на целый день. И этот утренний момент очень важен, когда у тебя
уже особый настрой на целый день по отношению к своим обязательствам, к своим обещаниям, о которых вы говорили. И вот те обещания, которые даешь духовному учителю, это же прозвучало в эфире, ты уже это сказал, и нарушая их, ты понимаешь, к чему это может приводить. Со временем это начинает, может быть, разбавляться, и вот такие лекции, такие речи, они нас опять пробуждают вот эту действительно решимость идти этим путем и дают силу, не только решимость, но и силу, чтобы это все соблюдать. Также вот это слово мне понравилось, как вы его раскрыли. Воспитание– это восходящее питание. Это вообще мощно. Действительно, ты питаешь для того, чтобы оно восходило, но это вообще супер. И вот мы про этот обед, когда говорили вот на протяжении этих лекций, да, сейчас Кали-юга это невозможно, все, но там столько деталей, которые оно всегда актуально. Особенно сегодня вот последние лекции, стихи вы разбирали о смирении, о почтении к старшим, понимании своего места, своего положения. Муж знает свое место, жена знает свое место. Естественно, здесь стихи идут, говорится о женщинах, но и, естественно, соответствующий муж должен быть, которому служишь, и служа ему действительно получаешь тех результатов, чему он следует. Но в любом случае, конечно, несмотря на то, что, может быть, не такая жена, не такой муж, если каждый свой долг будет выполнять, то это не пропадает. И даже если с плохим мотивом... Никогда. Да, и даже с плохим мотивом, даже если бы почему не свершилось до конца вот то, что Дити вот этот обет выполняла, и Господь что сделал, да, она могла бы до конца это пройти, но из-за того, что она вот так выполняла, и как ее сердце менялось по отношению к нему, естественно, он не дал сбыться последнему моменту, чтобы такой родился сын, так как она была бы от этого уже несчастна, потому что у нее сердце поменялось. И для ее же блага, Да, для ее результата, именно так, да. вот так оно все это поменялось. Поэтому, что бы мы ни делали, если это удовлетворение Господа, хотя вначале с какими-то грязными мотивами, это все меняется, Господь все меняет. Это удивительный Господь. И наша медитация на эту личность, что бы ни было, оно все равно в любом случае, какими бы мы черными не были, оно будет очищать нас. Ари Кришна, огромное спасибо за эту настройку, за то, что вы нас просите действительно это аскеза выходить в эфир, потому что нужно все лекции внимательно прислушиваться. И не только прислушиваться, потому что дело не в словах, а войти в это настроение, чтобы потом действительно в этом настроении пройти вот этот час, чтобы это прочувствовать, действительно углубиться и погрузиться. И вы это помогаете. И спасибо преданным, которые действительно делятся. И одну и ту же вещь ты видишь с разного ракурса. Это так здорово, это пополняет тебя, твое понимание, твое видение. Ну и запоминаешь также. Ари Кришна. Я очень благодарен вам за возможность быть с вами. И это на меня влияет очень позитивно. Я чувствую очищение. Благодарю за усилия. Удачи вам всем. Счастья вам желаю с радостью. Харе Кришна. Харе Кришна. Благодарю. Спасибо большое. Парджанья Махарадж Прабху ки джай.